მოგესალმებით, თქვენ მეგობრებო, მე ვარ ეკაჯოლოგუა, წარმოადგენთ ახალსნა ეკოხელნაკეც. დავიწყებ საქართველოს ფოტოალბომით, რომელიც გოგონასთვის დამზადდა უკვებითან მშრომლად. Da, ეს არის მეორე ალბომი, რომელსაც ის გვიკვეთავს ამჯერად თავისი ქორწილის ფოტოებისთვის. Ამდენად ეკოხელნაკეთისგან ყუთი, რომელშიც არის მოთავსებული საჩუქრად ერგო მას. Ალბომი არის პასტელურ ფერებში დასრული, იისფერი გადაწყვიტა დამკვეთმა და ეს შემთხვევა, როდესაც ჩემი და შემკვეთის გემოვნება აბსოლუტურად ემთხვევა ერთმანეთს, რაც ძალიან მახარებს. Გარეკანი არის ხავერდისგან შესრულებული, ძალიან ნაზიქსოვილია, ძალიან ლამაზად გადადის ერთმანეთში და ამჯერად ვიდეოს გადაღებისას ამინდიც გვიწყობს ხელს. ალბომი არის 22 სანტიმეტრი 22 სანტიმეტრზე, გარეკანზე აქვს ლაზერული ჭრით შესრულებული წარწერა ჩვენი ქორწილი. Ეს არის დაპრესილი მუყაოსგან, რომლის შემდეგ ლამინირებულია. გახსნათ და ჩავიხედოთ შიგნით. შიდა მხარეს ყუთისა არის ლამაზი პატარძალი, რომელიც არის მანქანური ჭრით შესრულებული და მასზე არის ხელნაკეთი, 100% ხელნაკეთი ყვავილები, რომელიც გამშვენებულია მარგალიტის იმიტაციით. ყუთი არის ძალიან მყარი და მოემსახურება მფლობელს, როგორც ალბომის სათავსო. გარეკანს რაც შეეხება, ჯერ ამოვიღოთ ალბომი, ამოსატანი ლენტი გააჩნია, რომ ადვილად ამოიღოს მფლობელმა იგი დამთვალიერებელმა. ძალიან ნაზი ფერები გამოვიდა გარეკანზე, ყვავილები, ვინტაჟური ჩარჩო, წარწერა, პერსონალიზებული წყვილის მიშა და ნატალი ყვილებისთვისაც დამზადდა ალბომი და ეს წარწერა მოოქროვილია. ეს არის პირველი შემთხვევა, ახალი სტილია ეკოხელნაკეთის ალბომებში და სწორედ მიშა და ნატალის ალბომზე გავტესტეთ, დამეთანხმებით, რომ ძალიან ჰარმონიულია და ძალიან უხდება გარეკანს. ყვავილები არის 100% ხელნაკეთი, აგრეთვე მუყაოსგან და ტექსტილისგან დამზადებული და ვინტაჟური ჩარჩო კი ლაზერული ჭრისგან. ძალიან სქელია, როგორც ხედავთ. შიდა გვერდი, კარკასი შიდა გვერდების დაფარულია ტექსტილით, რომ უხეშად დარჩანდეს დამთვალიერებლისთვის. შესაკრავი კი, რაც შეეხება ალბომის შესაკრავს, მაგნიტის კლაპანითაა დამზადებული, ანუ მაგნიტოვანი შესაკრავი გააჩნია და არა ლენტის, რომელიც ძალიან ლამაზია, თუმცა არა კომფორტული ხმარებაში, იმიტომ რომ ზოგჯერ ზიანდება ძალიან მალე. ლენტისგან განსხვავებით მაგნიტის შესაკრავი ძალიან მყარია. შემკვეთს ურდა პირველ გვერდზე წვლის ფოტო უვალურ ჩარჩოში, კერძო მრგვალ ჩარჩოში შეიძლება მოვათავსოთ და დაბლა მისთვისაც უროლ წარწერას გააკეთებს. და აქ შეიძლება მისი მეგობრების და ქორწილის წინადღის ფოტოების განთავსება. ჩემმა შვილმა გაიხვიძა, ბოძის გიხდით თუ ისმის კადრში ხმა. შემდეგი გვერდი, ნიშნობა, მათ ჰქონდათ ნიშნობა და მისი შესრულილი იყო, რომ ნიშნობას ცალკე სივრცე ჰქონოდა ალბომში. აი სწორედ ამ კონვერტში მოთავსდება ნიშნობის ფოტოები და გვერდზე წარწერებსაც გააკეთებს და მოინიშნავს ასე ამონო წვრილ მაინებს ნიშნობასთან დაკავშირებულს. წინა ნაწილში კი გრავირებული ჩარჩო. შემდეგი გვერდი კი ქორწილის ფოტოები, რამდენიმე საინტერესო ფოტოსათავსოთი, აბსოლუტურად ტევადი, საკმარისი იმისთვის, რომ დაიდიოს მნიშვნელოვანი რამდენიმე კადრი. ალბომის გვერდები გაფორმებულია სხვადასხვა ხის დეკორაციული ელემენტებით, რომელიც ლაზერული ჭრითაა შესრულებული. ფერები კი იისფერის კომბინაცია კრემისფერში, თეთრში, ლამაზი ვინტაჟური ყვავილებით. ეს სამიდე ელემენტი ალბომში. აღნიშნოთ, რომ ალბომი იტევს არამხოლოდ სტანდარტულ ფოტოებს, არამედ დიდი ზომის ფოტოებსაც და პატარძალს შეუძლია დიდი ზომის ფოტოებიც ჩაამაგროს. შიდა მხარესაც არის რამდენიმე ფოტოსათავსო და აგრეთვე ჩანაწერების სივრცე. აქ პატარძალს დახვდება ჩანაწერების გასაკეთებელი
გვერდები, ფურცლები, სადაც თავის ტკბილ მოგონებებს ქორწილთან დაკავშირებულს, ნიშნობასთან დაკავშირებულს შეინახავს და წლების შემდეგ, როცა გაუხარდება, გადაათვალიერებს და სასიამოვნო მოგონებები ექნება მას ამ დღესთან დაკავშირებით.